მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო აქციის წინ. დავიწყოთ დღევანდელი დღით, 20 ივნისი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი ერთიანობის დემონსტრირება, ბუნებრივია ამას არ შეიძლება რაღაც თვითკმაყოფილების განცდა მოხდეს, ხოლო აი რა პროცესი იწყება დღეს, რისი ათვლის წერტილია დღევანდელი დღე. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ტელემაყურებელს, პირველ რიგში მინდა ჩემი მხარდაჭერა დაუდას დრო ჟურნალისტ ნან კაკაჯეს, ასევე ჟურნალისტებს ზოგადად, იმიტომ რომ ის გარემო სადაც თქვენ გიწევთ მუშაობარი ურთულესი და დიდი მადლობა იმ გამძლეობისთვის და თქვენი როლისთვის, რომელსაც თქვენ ასრულებთ. რეალურად თუ არა კრიტიკულად განწყობილი მედია, ჩვენ ერთი ნაბიჯით კიდევ დავახლოვდებოდით ბელორუსს, იმიტომ რომ ფაქტიურად ზღვარი უკვე იშლება. ეხლა ცოტა აი ამ სიუჟეტს უყურებდით, მაყურებლისთვის ალბათ ძალიან რთული არის ამის მოსმენა, აი ამ სიცრუის, რომ თითქოს ივანიშვილის გავლენა არა აქვს თურმე, არ ერეოა პოლიტიკაში და ასე შემდეგ, ღიმილის მომღვრელია, ხო ეს ყველაფერი. Სინამდვილეში ეს ბრაზი ჩვენ უნდა მივმართოთ თამიმდევრულ ორგანიზებულ პროტესტში. მე დღეს Facebook-ის სოციალურ ქსელებშიც დავწერე ჩვენ თაობას ყველანაირი გადაჭარბების გარეშე, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი დღეები და კვირები რაც ჩვენ გველის არ ექნება, იმიტომ რომ ის ფანჯარა, რაზეც ყველა საუბრობს, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არ არის მხოლოდ მხოლოდ რაღაცა აი დრო დადგა და ქვეყნება და კმაყოფილეს რაღაც კრიტერიუმი და მოდით ახლა კანდიდატის სტატუსი მოანიჭოთ. არა, ეს არის გეოპოლიტიკური უზარმაზარი ძრა კონტექსტის, როდესაც ერთის მხრივ რუსეთი არის დასუსტებული, იზოლირებული და ჩვენ იმის უამრავი მაგალითი ვნახეთ, ფაქტიურად რუსების მინისტრების და ოფიციალურ პირებთან აღარ ჯდება სალაპარაკოთ არავინ. ყაზახეთის პრეზიდენტმა პირდაპირ პუტინისთან დასწრებით უთხრა, რომ მე არ ვაღიარებ არათუ უკრაინის, ლუგანსკის და დონბასის ოლქებს, არამედ აფხაზეთს, საქართველოს და ასე შემდეგ. ლიტვამ პირდაპირ აკრძალა ყველანაირი დერეფანი ტვირთებისთვის, რუსული ტვირთებისთვის, რომელიც კალინინგრადში მოდის. მოკლედ ძალიან დიდი პოლიტიკური ფანჯარა გაიხსნა, ოღონ ეს ფანჯარაც არის რეალურად კვირების ამბავი და ჩვენი მოძმე უკრაინა და მოლდოვა შევიდა. ჩვენთვის ეს არის არანაკლები ფანჯარა, რა ფანჯარაც ჰქონდა 90-იან წლებში, როცა ბალტიის ბერეთი გავიდა. ჩვენ თუ ამ ფანჯარას ვერ გამოვიყენებთ, ჩვენ უბრალოდ სათქმელი არ გვექნება. არც ჩვენი შვილებისთვის, არც ჩვენი შვილიშვილებისთვის არ ვიქნებით მართალი იმ 100,000-ობით ადამიანისთვის, ვინც იბრძოდა რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ მთელი ამ წლების განმავლობაში, ვინც უზარმაზარი მსხვერპლი გაიღო ჩვენმა ქვეყანამ მთლიანად. ამიტომ არა, ეხლა ჩვენ გვჭირდება სიმშვიდე, ჩვენ გვჭირდება ერთიანობა. ეს გაღიზიანება არის იმიტომ, რომ მათ შორის საჯარო სამსახურებში, სხვა ის გამოვიყენებ ეთერს და აქვე ვიტყვი, რომ საჯარო სამსახურებში არის ათასობით, ათიათასობით ადამიანი, ვინც 10 წლეულებია მუშაობს ევროინტეგრაციაზე, ასოცირებასთან დაახლოებაზე, სინქრონიზაციაზე, კანონმდებლობის და ასე შემდეგ. თქვენი შრომა მთელი ცხოვრება, რასაც თქვენ აკეთებთ, იყრება წყალში და შეუძლებელია, რომ ამ ადამიანებს არ ქონდეთ პროტესტის განცდა. ამიტომ ეხა არის უმნიშვნელოვანესი პერიოდი, თქვენზე არის გაცილებით უფრო დიდი პასუხისგებლობა, მეგობრებო, ჩემო კოლეგებო, ყოფილო კოლეგებო, იმიტომ რომ თქვენ უნდა აგრძნობინოთ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, რომ ეს ამბავი ესე არ ჩაილის. ეს ამბავი ესე მართლა არ ჩაილის, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჩვენ არ დავთმობთ ესე მარტივად ჩვენ ევროპულ ინტეგრაციას, ევროპულ პერსპექტივას და მით უმეტეს, როცა მეორე მხარეს არავის არ ეგონოს, რომ ეს შენარჩუნდება რა თუნდაც ის მდგომარეობა, რაც ახლა არის.